საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, ჩემო ძიმპაცო ტელემაყურებლებო. კვირას 24 საათსა და 30 წუთზე. ერთი წუთით მაგიდაზე. ორი გაოჯოი რატო მეუთხარი საკაცაზე რატო და ვინცხას ნარცე თამაშება, იმან არ უნდა დაინახო საკაცით გაყვანილი, თუ არა მერე იგი წამოაძახებს. ანეკდოტების შოუ. გაიღვიძე. გაიღვიძე. გაიღვიძე, გაიღვიძე, გაიღვიძე. მაცალე მე და მე ვერყევი გაზებში და ეგირო დავაყენოთ, რა იქნება? აი, თუ გიყურებო ბიჭო შენთან, აი, აიმე პურორცემ გონია თავიო, აი შენს მანძილია შორი თუ არა? ორი გაჭერება ქუთაისამდე, ერთი რიკოზია ჭერება, მეორე ანეკდოტების შოუ.